საქართველოს პრეზიდენტმა შეწყალების აქტი გამოსცა. ამნისტია 175 მსჯავრდებულს შეხო. როგორც შეწყალების კომისიის თავმჯდომარე მსგავსად ქორიძემ პრესკონფერენციაზე განაცხადა, შეწყალებულთაგან 122 დღესვე დატოვებს სასჯელახსრულების დაწესებულებას, 53-ს კი სასჯელი შეუმცირდა. ქორიძის განცხადებით შეწყალებულებს შორის არის 14 ქალი, აქედან 12 დღეს დატოვებს სასჯელახსრულების დაწესებულებას, 12-ს კი სასჯელი შეუმცირდა. როგორც ქორიძემ აღნიშნა, შეწყალების კომისიამ 13 დეკემბრიდან 20 დეკემბრის ჩათვლით 1142 პირის საქმე განიხილა. საქართველოს პრეზიდენტმა შეიძლება 175 მსჯავრდებული, მათგან 122 მსჯავრდებული დღეს დატოვებს სასჯელ აღსრულების დაწესებულებებს, რაც შეეხება 53 მსჯავრდებულს, მათ შეუმცირდათ შეფარდებული სასჯელი. კომისია, შეწყალების კომისია 2016 წლის 13 დეკემბრიდან 20 დეკემბრის ჩათვლით მუშაობდა, სულ კომისიამ განიხილა 1142 პირის საქმე. შეიმუშავა კონკრეტული რეკომენდაციები, რომელიც მიეწოდა პრეზიდენტს და პრეზიდენტმა კიდევ ერთხელ ვადასტურებ, რომ დღეს 27 დეკემბერს გამოსცა შეწყალების აქტი და 175 მსჯავრდებული შეიწყალა, მათგან 14 მსჯავრდებული არის ქალბატონი, ამ 14 ქალბატონი მსჯავრდებულიდან 12 დღეს დატოვებს საპატიმრო დაწესებულებას, ორ ქალბატონს კი შეუმცირდა სასჯელი.